ორ საათში მასწავლებლების ეროვნული ჯილდოს გადაცემის ცერემონიალი გაიმართება. დღეს ხუთი ფინალისტიდან ერთ-ერთი 10000 ლარს მიიღებს ჯილდოთ. ჯილდო კი ამ კამპანიის გენერალური სპონსორისაგან ინა გუდავაძე პატარკაციშვილისაგან გადაეცემა. დანარჩენ 4 ფინალისტს კი ლიბერტი ბანკი და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი დააჯილდოებენ. ჟიურის წევრი ჯილდოს გადაცემის დეტალებზე სოფიკო ლობჟანიძე შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო სოფიო, დიდი მადლობა, რომ გადაცემაში მონაწილეობაზე დაგვთანხმდით. ქალბატონო სოფო, რა პრინციპით შეირჩნენ ეს პედაგოგები? რამდენად ცნობილია, 2017 წლის 31 მაისს გამოცხადდა ჯილდოს კონკურსი და 114 პრეტენდენტიდან ფინალისტთვის შერჩეულია 5 პედაგოგი. რა პრინციპებით შეირჩნენ ისინი? რა პრინციპები და პრიორიტეტებით მოქმედებდა ამ შემთხვევაში ჟიური? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ ჟიური იყო საკმაოდ მრავალფეროვანი, სხვადასხვა ინსტიტუციების წარმომადგენლები, სხვადასხვა გამოცდილებით და ჩვენ დავეყრდენით, შევიმუშავეთ კრიტერიუმები, შეფასების კრიტერიუმები, აი ამ წარმოდგენილი აპლიკაციებისა და წარმოდგენილი აპლიკანტების შესაფასებლად და ეს კრიტერიუმები ძირითადად ეყრდნობოდა და ამოვედით ამ კრიტერიუმების შემუშავების დროს მასშტაბლების გლობალური ჯილდოს კრიტერიუმები. მომებისაგან. შემდგომ ეს პირველი ეტაპი იყო შემოსული აპლიკაციები, ტექნიკური გადარჩენის შემდეგ აპლიკაციას, რომელსაც არ ქონდა ხარვეზი, გადანაწილდა ჟიურის წევრებს შორის ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით მინიმუმ 6 ჟიურის წევრი, ჟიურის 6 წევრი აფასებდა აპლიკანტს, შემდეგ ხდებოდა შეხვედრები, მსჯელობა და აი ამ შეფასების შედეგად შეირჩა 10 აპლიკანტი, რომელთანაც მეორე ეტაპი გასაუბრებისა, მეორე ეტაპი აი ამ შერჩევისა გახდათ გასაუბრება 10-ვე აპლიკანტთან. კონდა ასევე წინასწარ შემუშავებული ის კითხვები, სავარაუდო კითხვები, რომლის ირგვლივაც მოხდებოდა გასაუბრება და 10 აპლიკანტიდან შეირჩა 5 აპლიკანტი და მესამე ეტაპი გახდა აი ამ 5 შერჩეულ ჩვენ 5 შერჩეულთან ადგილზე თემში, სკოლაში მოხდა ვიზიტი, მონიტორინგი და გასაუბრება იმ ადამიანებთან, ვინც რეკომენდაცია გაუწია, სკოლის მოსწავლეებთან, მშობლებთან, კოლეგებთან, თემის წარმომადგენლებთან და დღეს თქვენს წინაშე სწორედ წარდება ის 5 აპლიკანტი, მაგრამ ვინ იქნება ამ 5-დან ერთი შეული, ამას თქვენ გაიგებთ ჯილდოს გადაცემის დროს. დაახლოებით 2 საათში. ქალბატონო სოფიო, საინტერესოა, გასაგებია, რომ ერთი რჩეული იქნება 5-დან. ერთი რჩეული იქნება 5-დან. გასაგებია, თუმცა ფინალში გასული 5-ვე პედაგოგი უკვე გამარჯვებულია. ბინებრივია 5-ვე. ვინ რა დამსახურებისათვის რამდენი ცნობილია, სხვადასხვა პრიზებია გაწეული. ხომ არა აქ სხვადასხვა კატეგორიები, სხვადასხვა ნომინაციები დაწესებული, ვინ რისთვის მიიღებს იმ ჯილდოს 5 პედაგოგიდან? არა, სხვადასხვა ნომინაციები არ არის დაწესებული, იქნება ერთი, რომელიც მიიღებს ეროვნულ ჯილდოს 10000 ლარს, რომ თქვენ უკვე ახსენეთ ეს თქვენს ეთერში, ხოლო დანარჩენ 5 აპლიკანტს გადაეცემა სხვადასხვა ჯილდოები ლიბერტი ბანკისგან, მასშტაბური განვითარების ცენტრიდან და როგორც გვეუბნებიან, კიდევ სხვადასხვა დაწესებულებებს ყავთ ფავორიტი რჩეულები, რომელსაც ასევე გადასცემენ ჯილდოებს. კი ბატონო, როგორაა გენდერი დაცული კონკურსის წარმომადგენლებს შორის? კონკურსის წარმომადგენლებს შორის ხუთეულში გახლავთ 4 ქალბატონი და 1 მამაკაცი. კონკურსანტების ვინაობა თუ შეგიძლია დაგვისახელოთ პირდაპირ ეთერში. და რამდენიც ვიცი. კი ბატონო, შემიძლია დაგისახელოთ? დიახ. კი ბატონო, ეს გახლავთ, უბრალოდ არ შემეშალოს, ეს გახლავთ ვლადიმერ აფხაზავა, დავიწყეთ რაღაც მცირესობაშია მისით, ეს გახლავთ ფურცელაძე, ეს გახლავთ მუნიკაშვილი, ეს გახლავთ ნინო აბულაძე და ეს გახლავთ რაღაც მე რატომღაც დამავიწყდა მე. ვარჩდები ეკატოლუკიძია კიდევ ერთი. ეკაწულუკიძე უკაც რაღაც ეს მაგრამ კი ბატონო, და რამდენად ჩემთვის ცნობილია თუ სწორი ინფორმაცია მაქვს, კონკურსანტებს შორის არის თბილისის სკოლის, თბილისის საჯარო სკოლის ერთი წარმომადგენელი, დანარჩენი რეგიონებიდან არიან ამ 5 ფინალისტიდან.
გახლავთ თბილისის საჯარო სკოლის ერთი წარმომადგენელი ნინო აბულაძე და ასევე გახლავთ ფურცელაძე თბილისის კერძო სკოლის წარმომადგენელი. დანარჩენი გახლავთ რეგიონებიდან ერთი, გახლავთ გურია, გურიიდან ერთი, გახლავთ სვანეთის წარმომადგენელი და ერთი ქალბატონი ნონიკაშვილი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო სოფო, დიდი მადლობა ჟურის წევრი სოფო ლობჟანიძე საუბრობდა ჩვენს პირდაპირ.